Кому-то не нравится, все-таки мы видим, чувствуем, и знаем определенно. კიევის რეჟიმისგან მაინც ვხედავთ რაღაც გზავნილებს, რომ ისინი მზად არიან გარკვეული დიალოგი აწარმოონ. ერთადერთი, რასაც ყოველთვის ვამბობდით და ახლა იმავეს ვიმეორებთ, ჩვენ მზად ვართ და გვინდა ამ კონფლიქტის მშვიდობიანი გზით დასრულება. თუმცა იმ პრინციპების საფუძველზე, რომლებიც მე განვსაზღვრე გასული წლის ივნისში, საგარეო საქმეთა სამინისტროში, და რაც ითვალისწინებს ამ კრიზისის საწყისი მიზეზების მოგვარებას. Сразу же после того, как მაშინვე როგორც კი ჩვენმა სამხედროებმა უკუაგდეს მოწინააღმდეგეები კურსკის ოლქიდან, სტრატეგიული ინიციატივა მთლიანად გადავიდა რუსეთის შეერაღებული ძალების ხელში. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ ჩვენი სამხედროები წინ მიიწევენ მთლიანი შეხების ხაზის გასწვრივ. ზოგიერთ რაიონში უფრო სწრაფად, ზოგიერთგან შედარებით ნელა, თუმცა მოწინააღმდეგე ყველა მონაკვეთზე უკან იხევს. ჩვენი ქვედანაყოფები აქტიურად და ეფექტურად მოქმედებენ ლიმანის სამხრეთ მიმართულებაზე. направлением. სამხედროები უკვე ქალაქში არიან, სადაც მიმდინარეობს ბრძოლა და ვფიქრობ, უახლოეს მომავალში სრულად იქნება ჩვენ კონტროლქვეშ. ახლა ჩვენ ვაკონტროლებთ ქალაქის ნახევარს, წინსვლა გაგრძელდება უფრო სამხრეთით, სლავიანსკის მიმართულებაზე. თუმცა, როგორც უკვე ვთქვი, ამ აგლომერაციაში შედის ქალაქი კონსტანტინოვკაც, სადაც ასევე მიმდინარეობს ბრძოლები და რომლის ნახევარსაც ასევე ვაკონტროლებთ. ეჭვიც არ მეპარება, რომ ჩვენი სამხედროები ამ ქალაქსაც აიღებენ. И этот населенный пункт. ზელენსკი მსახიობია, თანაც ნიჭიერი, ამას ყოველგვარი ირონიის გარეშე ვამბობ და ეს მისი წარსულში გადაღებული ფილმებიდან ვიცით, თუმცა ამაზე არ ვსაუბრობთ. ქალაქი საბრა, ქალაქ კუპიანსკიდან დაახლოებით 1 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს. მას ზღურბლზე რატომ დგახარ? შინ შემოვდით, უკი კუპიანსკი თქვენ კონტროლქვეშაა. Под их контролем.